ის მეგობრებო, მოგესალმებით ყველას. მინდა დღევანდელი ვიდრე დავიწყებ საკითხების განხილვას, გადაწყვეტილებების მიღებას, მინდა რამოდენიმე მნიშვნელოვან საკითხს შევეხო და მინდა დავიწყო თბილისის მერის სატრანსპორტო პოლიტიკით, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია და რომელიც განსაკუთრებით ბოლო პერიოდში იქცა დიდი განხილვის და მსჯელობის საგნად. Ну, ам процесში, რა თქმა უნდა, არის ადამიანები, ვინც გვაკრიტიკებს. არსებობს ადამიანების დიდი ნაწილი, ვისაც მოწონს ის, რასაც ვაკეთებთ და რა ხედვა გვაქვს, როგორც მოკლევადიან, ასევე გრძელვადიან პერსპექტივაში და არსებობს ადამიანები, ვისაც ვერ გაუგია ზოგადად რასთან გვაქვს საქმე და რას ვაკეთებთ ამ მიმართულებით. რასაკვირველია, ჩვენ მხოლოდ მივესალმებით საზოგადოების ჩართულობას, ინტერეს ამ საკითხის მიმართ, რადგან იგი თანაბრად ეხება ყველას, მე, თქვენ, ამ ქალაქის თითოეულ მაცხოვრებელს. ჩვენ არასდროს გაუბივართ კითხვებს და მაქსიმალურად ვცდილობთ ყველა შეკითხვას ჩვენი კომპეტენციის ფარგლებში გავცეთ ამ უწურავი პასუხები. Ну, როდესაც ჩვენ საუბრობთ სატრანსპორტო პოლიტიკაზე, ძალიან ბევრჯერ გვისაუბრია და გვითქვია ის, რომ ის, რაც დღეს ხდება დედაქალაქში, ასე გაგრძელება არის შეუძლებელი. შესაბამისად, ჩვენ წამოვიწყეთ ძალიან მნიშვნელოვანი რეფორმა, წარუდგინეთ საზოგადოება ჩვენი სატრანსპორტო პოლიტიკა, ხედვა როგორც მოკლევადიან, ასევე გრძელვადიან პერსპექტივაში და ვაჩვენეთ თუ რა მიმართულებით მივდივართ და რას ვაპირებთ გავაკეთოთ. ჩვენ თუ შევხედათ ასევე სტატისტიკას, დაახლოებით თბილისში 500,000 ავტომობილი გადაადგილდება, ცოტა მეტი. ყოველწლიურად ახალი შემოყვანილი ავტომობილების რაოდენობა 5-6-7% იზრდება, რაც, რა თქმა უნდა, ერთის მხრივ კარგია, იმიტომ რომ ადამიანებს უჩდებათ შესაძლებლობა აქვთ თანხები შეიძინონ ახალი ავტომობილები, თუმცა მეორეს მხრივ, რა თქმა უნდა, შეუძლებელი ხდება, იმიტომ რომ, ნუ, ეს ქალაქი რაღაც გარკვეულ რაოდენობას იტევს ავტომობილის, თუმცა უფრო მეტი აღარ შეუძლია და შეუძლებელი იქნება უბრალოდ გადაადგილება ჩვენი რელიეფიდან გამომდინარე, არსებული ინფრასტრუქტურიდან გამომდინარე, ასევე ისმის კითხვები, რომ აი რატომ არ შეიძლება მაგალითად გზების გაფართოვება და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ეს რა თქმა უნდა მიუღებელია, იმიტომ რომ პირდაპირ წახალისება გამოდის და ჩვენ არ გვაქვს, რა თქმა უნდა, ქალაქში იმის შესაძლებლობა, რომ ყველა გზა გაფართოვდეს და მოერგოს კერძო ავტომობილებს. ეს არის დამღუპველი გზა. ჩვენ, რა თქმა უნდა, რაღაც ახალს არაფერს არ ვიგონებთ. ეს არ არის რაღაც ნოვაცია, უბრალოდ ვიზიარებთ განვითარებულ დიდ ქვეყნებში, დიდ ქალაქებში განხორციელებული პროექტები. საუკეთესო მაგალითები გვინდა გადმოვიტანოთ დედაქალაქში. Ну, ისმის კითხვა, ხო, მაშინ აბა რა უნდა გავაკეთოთ, ხო, რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ ეს პრობლემა იქნეს მოგვარებული. Ну, პრობლემას რაც შეეხება, გამოსავალი არის ერთადერთი, ეს არის საზოგადოებრივი ტრანსპორტის განვითარება და ინდივიდუალური ტრანსპორტის გადაადგილების შემცირება. Да ზუსტად ჩვენი ხედვა, ჩვენი კონცეფცია, სტრატეგია ზუსტად მიმართულია იმისკენ, რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტი რაც შეიძლება ძალიან სწრაფად გავხადოთ ყველაზე კომფორტული და ყველაზე სწრაფი. Თქვენ იცით, რომ ყველაზე მეტი ადამიანი დღის განმავლობაში გადაადგილდება როგორც ავტობუსით, მიკროავტობუსით, ასევე მეტროთ. შესაბამისად, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია მოწესრიგდეს ეს მიმართულებები და ჩვენ უკვე კონკრეტული და ქმედითი ნაბიჯები გვაქვს გადადგმული. დავიწყეთ ავტობუსების ჩანასულება განახლების პროცესი. წლის ბოლომდე მთლიანად გვეყოლება ახალი ავტობუსების პარკი და ეს ყვითელი ჯართი ქალაქში აღარ ივლის, რომელიც სერიოზულ დისკომფორტს წარმოადგენს და ამასთან მიმართებითაც ბევრი კითხვები ისმოდა, რა ყვითელი ავტობუსებით ვიაროთ? არა, არიაროთ ყვითელი ავტობუსებით, ივლით ახალი ეკოლოგიურად სუფთა ევრო 6-ის ტიპის ავტობუსებით. თუმცა არც ავტობუსებით სიარული არ არის სავალდებულო, ჩვენ რა თქმა უნდა კერძო ავტომობილებს არ გვრძალავთ და ვერ აგვრძალავთ. არის ასევე შესაძლებლობები იმისი, რომ მაგალითად ჭავჭავაძის გამზირის რეაბილიტაციის ფარგლებში კლიანად მორგებული არის პროექტი საზოგადოებრივ ტრანსპორტზე და ქვეითად მოსიარულეებზე. კლიანად გავზირი მოპირკეთებული არის ბუნებრივი ქვით, სადაც ძალიან სასიამოვნოა გადაადგილება და ძალიან ხშირად ვიღებთ კომპლიმენტებს განსაკუთრებით ქალბატონებისგან, ვინც ქუსლიანი ფეხსაცმლით გადაადგილდება, რაც ნამდვილად სასიამოვნოა. ასევე შეიქმნა კონკრეტული ადგილები ველობილიკებისთვის, სკუტერებით სასეირნოთ, ან კლიანობაში ძალიან კარგი პროექტი გამოვიდა. Zogadat am politikis
მოწინააღმდეგები საუბრობენ იმაზე და მიზანმიმართულად ცდილობენ, რომ საზოგადოება შეიყვანონ შეცდომაში, რომ ჩვენ თითქოს გვრძალავთ კერძო ავტომობილით გადაადგილებას. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ჩვენ, რა თქმა უნდა, არ გვრძალავთ კერძო ავტომობილით გადაადგილებას. პირიქით, ხელი გვინდა შეუწყოთ საზოგადოებრივი ტრანსპორტის განვითარებას და ეტაპობრივად ჩვენ მოვახერხოთ საკუთარ ავტომობილზე ვარის თქმა და საზოგადოებრივ ტრანსპორტს მივანიჭოთ პრიორიტეტი. საზოგადოებრივი ტრანსპორტი უნდა იყოს ყველაზე პოპულარული, ყველაზე კომფორტული და ყველაზე სწრაფი დედაქალაქში. პარალელურად ჩვენ ინფრასტრუქტურულ პროექტებს, რომელსაც ვახორციელებთ, ყველგან ხდება ამ პოლიტიკის გათვალისწინება და საგზაო ინფრასტრუქტურის ისე მოწყობა, რომ ავტობუსებით, მიკროავტობუსებით გადაადგილება იყოს ყველაზე სწრაფი დედაქალაქში. თქვენ იცით, რომ ასევე ჩვენ მეტროს მიმართულებით დავიწყეთ მთელი რიგი სამუშაოები. ეს არის მეტროს ვაგონების განახლება, რეაბილიტაცია, ახალი შემადგენლობების ყიდვა, რომელიც ძალიან მალე უკვე კვეთცოდინება გამარჯვებული კომპანია. პარალელურად ინფრასტრუქტურის მოწესრიგება მიმდინარეობს მეტროში, სადაც არავის არაფერი არ გაუკეთებია მთელი წლების განმავლობაში. ანუ მთლიანობაში გვინდა, რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტი და ეს რეფორმა, რომელიც ჩვენ წამოვიწყეთ, ძალიან სწრაფად იყოს გამართული, იყოს დასრულებული, რომ ყველანაირი პრობლემებისგან თავი ავიცილოთ. იმიტომ რომ თქვენ იცით, თუ რამდენად მძიმე მდგომარეობა იყო მეტროში ძალოვანი კაბელების თვალსაზრისით, ხშირი ავარიები, ხანძარი და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ეს ყველაფერი იქნება მოწესრიგებული და გამართული. ჩვენ, რადგან ჭავჭავაძის გამზირზე საუბრობთ, თქვენ იცით, რომ სამუშაოების ბოლო ეტაპი მიმდინარეობს, ხელოვნებაში მაქვს დახაზვითი სამუშაოები. Процеси ту аминдებმა ხელი არ შეგვიშალა, რამდენიმე დღეში მთლიანად იქნება დასრულებული და გვინდა, რომ დღეს უпроსეროთ 30 ივლისიდან 3 ღამის მანძილზე, ღამის 12 საათიდან დილის 4 საათამდე, ვარაზისხევიდან წერეთელი თამარაშვილის ქუჩებამდე ჭავჭავაძის გამზირი ჩაიკეტება. ჩაიკეტება იმ მოტივით, რომ ამ დროის განმავლობაში საზოგადოებრივი ტრანსპორტი დაიწყებს მოძრაობას, რომ სატესტო რეჟიმში მძღოლებმა გაიარონ ეს მონაკვეთი. სამი დღის განმავლობაში მოხდება ეს. პარალელურად მომდევნო დღეების განმავლობაში, როდესაც უკვე მთლიანად დახაზვითი სამუშაოები იქნება დასრულებული, რა თქმა უნდა, საპატრულო პოლიციის დახმარებით, შინაგან საქმეთა სამინისტროს ჩართულობით, ჩვენი შესაბამის სამსახურების ჩართულობით დაიწყება უკვე ახალი სქემით მოძრაობა ჭავჭავაძის გამზირზე. რა თქმა უნდა, ამას ექნება ადაპტაციის პერიოდი, გარკვეული დრო დაჭირდება და ყველანაირად დავეხმარებით მძღოლებს, რომ ხელი შეუწყოთ ამ მიმართულებით. მე კიდევ ერთხელ მინდა განმარტო, რომ ჩვენ ამ პროექტის ფარგლებში ნუ განვიხილავთ მხოლოდ ჭავჭავაძის გამზირს. ჭავჭავაძის გამზირი, ფალიაშვილი და აბაშიძე, ეს არის ერთი დიდი კლასტერი და როდესაც ხდებოდა სქემების დამუშავება, საზოგადოებრივი ტრანსპორტის ზუსტად ისე გადანაწილება, როგორც არის დღეს გამზირის შუა ნაწილში არის საავტობუსო ზოლები იმისთვის, რომ შეუფერხებლად მოხდეს მოძრაობა, ყველაფერი არის დათვლილი, რომ პრობლემა ამ მიმართულებით არ შეიქმნება. იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს ყველაფერი უნდა შევხედოთ ერთ ძალიან დიდ სივრცეს, ერთ კლასტერში, როგორც არის აბაშიძე და ფალიაშვილის ქუჩები. შემდეგი საკითხი, მინდა შევეხო კოოპერატიული ბინაჩვენებლობით დაზარალებულ ოჯახებს. 3500-მდე ოჯახი არის 90-იანი წლებიდან მოყოლებული, ეს ვალი სახელმწიფოს აღიარებული აქვს და ჩვენ დავპირდით ამ ადამიანებს, რომ ამ პრობლემას მოაგვარებდით. და რა თქმა უნდა, უკვე გადაიდგა კონკრეტული ნაბიჯები, ბევრი ოჯახი უკვე საკუთარი ბინების მოლოდინშია, სადაც უშუალოდ მშენებლობები მიმდინარეობს. გამოცხადებული ჰქონდა ინტერესი და გამოხატვა 17500 კვადრატულ მიწის ნაკვეთზე ზემო ფონიჭალაში და ყავს უკვე გამარჯვებული კომპანია პერსპექტივა, რომელმაც უნდა დააკმაყოფილოს თეთრი კარკასის სახით დაზარალებული ოჯახები. 4000 კვადრატული მეტრი ფართის გადმოცემა მოუწევს ამ კომპანიას და დაკმაყოფილდება 55 ოჯახი. ჩვენ, რა თქმა უნდა, თანმიმდევრულად მიუყვებით ამ პროცესს და მომდევნო დღეების განმავლობაში აუცილებლად კიდევ მოგასვით დამატებით ინფორმაციებს, თუ რამდენი ოჯახი დაკმაყოფილდება. ჩვენ, რა თქმა უნდა, პირობა გვაქვს მიცემული ამ ოჯახებზე, ამ ადამიანებზე, რომ აუცილებლად შევძლებთ, რომ მათ დაიბრუნონ საკუთარი საცხოვრებელი ფართები. რა თქმა უნდა, ამას გარკვეული დრო დაჭირდება, თუმცა პროცესი უკვე დაწყებულია. თვითონ თანმიმდევრობას და რიგითობას რაც შეეხება, აქაც ძალიან მარტივი გამოსავალი ვნახეთ სოციალური ქულების მიხედვით,
მივაწოდებთ ადამიანებს ბინებს, იმიტომ რომ 3500-მდე ოჯახია საუბარი და შეუძლებელი იყო რიგითობა ჩვენ დაგვედგინა. ამიტომ ნახეთ მარტივი გამოსავალი რომ სოციალური მდგომარეობის მიხედვით, სოციალური ქულების მიხედვით მოხდება რიგითობის განსაზღვრა. Და ბოლო საკითხი, მოგეხსენებათ, რომ თბილისის მერია აქტიურად მუშაობს კულტურის სფეროს ხელშეწყობაზე. Თქვენ იცით, რომ ამ მიმართულებით ჩვენ ბიუჯეტი გავზარდეთ იმისთვის, რომ კულტურის სფეროს წარმომადგენლებს დავეხმაროთ და ჩვენი პროექტების ფარგლებში განხორციელდა ისეთი ფესტივალი, როგორიც არის არდგენი, სუხიშვილების ახალი პროექტი არტეფაქტები, მუსიკალური პროექტი გაითავისეთ სადა ისუნთქე, რომელიც წყნეთის ტყეში მიმდინარეობს და საკმაოდ დიდი წარმატებით. ჩვენ რა თქმა უნდა მხოლოდ ამაზე ავჩერდებით, როგორც გითხარით, ბიუჯეტი იზრდება კულტურის მიმართულებით, რომ კულტურის სფეროს ყველა მიმართულებას ხელი შეუწყოთ და დავეხმაროთ ამ ადამიანებს, ამ მათ ოჯახებს და ვიწყებთ ასევე პროექტს თბილისის ცის ქვეშ, რომელიც გასულ წელს საკმაოდ წარმატებით მიმდინარეობდა. 1 და 2 აგვისტოს ვარკეთილის მესამე მიკრორაიონის ახლა რეაბილიტირებულ პარკში ქართული ესტრადის ვარსკვლავების მონაწილეობით 2 კონცერტი მოეწყობა. ასევე გლდანის განახლებულ პარკში, მე-6 მიკრორაიონში, რომელიც ჩვენ გასულ წელს გავხსენით და დიდი პოპულარობით სარგებლობს როგორც ვარკეთილის, ასევე გლდანის ეს პარკები და აქაც 1 აგვისტოს სმენელის წინაშე წარდგება თბილისის მერიის ბიგ ბენდი. მუსიკალური საღამოები, რა თქმა უნდა, შემდეგ კვირასაც გაგრძელდება. უკვე მზიურის, კიკვიძისა და გოძიაშვილის პარკში მოხდება, გამართება ეს ღონისძიებები, სადაც ჩვენ მივცემთ სხვადასხვა ესტრადის ვარსკვლავებს, კულტურის სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლებს შესაძლებლობას, რომ მათ გამართონ კონცერტები. აქვე შეგახსენებთ, რომ ჩვენ განვაგრძობთ აქტიურ კომუნიკაციას ბარებისა და ღამის კლუბების მფლობელებთან, რათა მათ უსასყიდლოდ დაუთმოთ მუნიციპალური თავისუფალი ტერიტორიები დროებით, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ვიცით, ამ პანდემიამ სერიოზული პრობლემები შეუქმნა ამ სფეროს წარმომადგენლებს. ასევე ელექტრონული სერის წარმომადგენლებთან გვაქვს აქტიური კომუნიკაცია, რათა ერთად განვახორციელოთ საინტერესო პროექტები და შევინარჩუნოთ ის მიღწევები, რომელიც ელექტრონული მუსიკის მიმართულებით გვაქვს. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ჩვენი მხრიდან იქნება მაქსიმალური მხარდაჭერა, თანადგომა და ხელშეწყობა, რომ კულტურას ზოგადად ჰქონდეს მხარდაჭერა, თანადგომა და ამ მიმართულებით ჩვენ გავზარდეთ ბიუჯეტი, ასე რომ კიდევ ერთხელ მოგიწოდებთ ყველას იაქტიურეთ, გელოდებით და მზად ვართ პროგრამულად დავაფინანსოთ თქვენს მიერ წარმოდგენილი პროექტები. ეხლა შეგვიძლია გადავიდეთ დღესასწაულით გათვალისწინებულ საკითხებზე.